ავტოსატრანსპორტო საშუალებების ტექ-დათვალიერება სავალდებულო 2015 წლის 1 მარტიდან გახდება. პერიოდულ ტესტირებას საერთაშორისო კომპანია Two Group განახორციელებს. კანონმდებლობის მიხედვით 2015 წლის 1 მარტიდან გზისთვის ვარგისობაზე სავალდებულო პერიოდულ ტესტირებას ქვეყნის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ყველა კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალება დაექვემდებარება. გადაწყვეტილება, რომ მათთან მოლაპარაკებები. ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოს აღებული აქვს ვალდებულება, რომ ყველა ავტომობილის ტექნიკური მდგომარეობა ევროსტანდარტებთან მოვიდეს შესაბამისობაში, რაც თავის მხრივ გაზრდის საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებას და დადებითად აისახება გარემოს დაცვაზე. მიმდინარე კვირაში უკვე იგეგმება შეხვედრა ტუფის წარმომადგენლებთან, ჩამოდის მუშაჯგუფი, რომლებთანაც ერთად ჩვენ უკვე ვიმუშავებთ ვადებზე, ფაზებზე, შემადგენლობებზე, ურთიერთვალდებულებებზე და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე უფრო მაღალი უფლებამოსილების დელეგაციის ჩამოსვლა იგეგმება, რომელთანაც იქნება უკვე ხელშეკრულების პირობებზე უშუალოდ საუბარი. ვფიქრობთ, რომ ეს არის სოციალურად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და ამას წინ ალბათ ვერაფერი ვერ დაუდგება, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. საბურთალოს გამგებელი ყაზრას თბილისის.